მეგონ ჯობია რო დისკუსიის ფორმით იყოს ვიდრე ლექციის მოყოლ რამდენიმე თემას ზოგადად შევხები და მე იმ შეგები თუ და ინტერესი იქნება იმ საკითხებზე ვიმჟეროთ ალბათ ვიცით რომ იქნება კონსტიტუცია კომისია რომლის მიზანი არის ახალი კონსტიტუციის მომზადება ან მასწავლებელში ცვლილებების შეტანა ჩვენ ცოტა ხნის წინ ერთი ესეთი პროცესი გავიარეთ ასე უდა ასეთი კომისია რომელმაც მომზადა ის საკონსტიტუციო ცვლილებები რომლებიც ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციასთან ერთად შევიდა ძალაში ხო აი ძირითადი რაც ამ შემთხვევაში აღსანიშნავი იყო ეს არის უფრო მეტად საპრეზიდენტო სისტემიდან საპარლამენტოზე გადასვლა, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი საკითხი, რაზედაც ჩვენ საზოგადოებაში მიმდინარეობს დავა. ზოგს მიაჩნია, რომ განხილვისაგან უნდა იყოს არა მხოლოდ ის თავშოთ საქართველოს საპრეზიდენტო თუ საპარლამენტო რესპუბლიკა იქნება, თუ საერთოდ უნდა იყოს რესპუბლიკა, თუ უნდა იყოს რაღაც სხვა ტიპი სახელმწიფო მოწყობის მაგალითად მონარქია. კიდე ერთი საკითხი, რომელსაც დავამიმდინარეობს, არის რელიგიის და ეკლესიის ადგილი სახელმწიფოში, უფრო მეტად სეკულარული წყობა უნდა არსებობდეს თუ რაღაცა კლერიკალური თუ თეოკრატიული ხასიათის სისტემა. იგივე ტერიტორიული მოწყობის საკითხი, უფრო მეტად უნიტარული უნდა იყოს ქვეყანა თუ უფრო მეტად თავშოთ ფედერალური წყობისკენ უნდა მოხდეს განვითარება. ეს ყველა ამ საკითხზე ჩვენთან მიმდინარეობს დისკუსია, ხო, მაგრამ ამ საკითხებს შეიძლება მერე მოგვიანებით კიდევ შევეხოთ. მე უბრალოდ მინდა ერთ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება. ის, რაზედაც ჯერჯერობით ჩვენთან დავა არ მიმდინარეობს, არის ეგრეთ წოდებული სახალხო სუვერენიტეტის კონცეფცია, რომელსაც დაფუძნებული არის ჩვენი და არ მხოლოდ ჩვენი, ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის კონსტიტუციები. საინტერესო იქნება თუ კი თვითონ აი ამ ცნებას უფრო სიღრმისეულად განვიხილოთ, ხო? ჯერ ერთი რას ნიშნავს სუვერენიტეტი და რას ნიშნავს ხალხი, ხო? ეს ორი რაღაც ცნება, რომელიც ბოლომდე შეიძლება ოქს არ იყოს გააზრებული თუ რა შინაარსის მატარებელია, ხო? აი ჯერ დავიწყოთ დავშვათ იგივეს სუვერენიტეტის იდეით, ხო? ალბათ თქვენ როცა ისტორიას სწავლობდით ან რამე სკოლაში ან რამე სხვა დისციპლინებს აქ უნივერსიტეტში, ალბათ იქ შეგხვდათ ეს პიროვნება ჟან ბოდენი, რომელმაც ეს ცნება გამოიგონა. აი თუ კი უფრო სიღრმისეულად შევხედავთ ამ ტერმინს, შეიძლება მთელი რიგი წინააღმდეგობები დავინახოთ, ხო? ნუ პირველ რიგში ალბათ იმის აღნიშნა ძღირს, რომ ეს ცნება ყოველთვის არ არსებობდა საუკუნეებში, სახელმწიფოები სხვა პრინციპზე იყო ორგანიზებული და დღესაც საკამათოა რამდენად ხდება ამ პრინციპზე ორგანიზებული სახელმწიფოები უნივერსალურად, ხო? აი მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები ამ ქვეყნის კონსტიტუციაში სულ სხვა პრინციპებზეა საუბარი და სახალხო სუვერენიტეტის იდეა ან ზოგადად სუვერენიტეტის იდეა აქ ნაკლებად გვხვდება, ხო? აი რა შეიძლება დავუკავშიროთ აი ამ ცნებას? თქვენ როგორ გესმით თვითონ ეს ცნება? აი საინტერესო იქნება თქვენ თუ ორი სიტყვით იტყვით. აი სუვერენიტეტი რას ნიშნავს? როგორ გესმით? Okay, kira. Ისრო შეთ
Tak sus, ce nu-ți dați acolo, dar nu are nevoie de vești, ce să... Cum regisă, dar mă uchidă bluba, ho? Ok, dar nu, că e o dupră, hartu da fi să mi-e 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 să mi Protestat, ca să opune bis, ca să opune micurul, am tanamedrove, epoche stasat, bis, este neba. Ca și ta igra socialul, da, istoriul, landschaftul, vor azetați, este... Este terminit, virulul, am văzut, ca o să ne salutăm, ca să opune bis, istoria. Roborii cu mașini s-a hemțupăvit organizatorii, dar atoară se lupta și o să opune și suverenitetis, matarebelii, incagevi, tragagevi, și-ați tana medrove, politicul ansamatlis, filosofia și cam uite neba, e să neba, ho, toși, monarchia, romanul cu produceset, monarchia, are ho, suverenitetis, matarebelii, tana medrove, gagevi, timpul, gerești, Arseobda uamrao feodalul institutul, omelic pociauta, mi sa iam absolutul zala uclebas, asele arseobda bunebiti samartlis, an ravac sahto samartlis gageba, omelic aseve pociauta, mi sa zala uclebas, ta ciri hoșem tvoiebe, rodesac, taușat romis papi, kada enebda amatuim Mepes, anamatu in ragaț mtavars, istorii cândva termin, taam de obidan. Cătres tu șel hendaut, aiam țnubas, taam drove, asăt quat, realubis, cril și ho, ras și eleba, e tu ca o șir de budes. Tres, cuen, ragața mepeta, tiul, uplevaze, arab sau obrot, magam sau obrot, holme, S-a halho suverenitate, ho, am mepe, am șemtrovași, am guiani, periodis, ragaț, feudalismis, absoluturi monarhii, ce a anatula, halhma, romelic, tamedrove, Constituție, bisumraule sobași, am ucade bulia, rogoț, zalopte, bisarot, rogoț, aiam, absoluturi, da, ganu hropeli, helisuclebis, Am matare ho, igue, macioris, ce-ți constituțești? Ra probleme tan, ce e băi, hos, dacă au și reguli, s-a hos, urentetis, țneva. Ca o să not, tuiton, aiam, termini halhi, s-a sătcuat, rogoț, politicului, subiectis, istoria, ho, rodiș, ceva. Is როგორც ესეთი ეს ყოველთვის არ არსებობდა როგორც ესეთი შეიძლება ითქვას რომ იდეა სახალხო სუვერენიტეტის იქნა გამოგონებული ინგლისში მაშინ როდესაც იყო დაპირისპირება პარლამენტსა და მეფეს შორის კომველი ალბათ გაიგიათ როგორ დასრულდა ეს დაპირისპირება ალბათ გვახსოვს ისტორიიდან მეფეს საბოლოო ჯამში Там до битан ту როგორცქვი ამას ტახტიდან გადაყენება მოხდა და შემდეგ ის სიკვდილით დაშა მაგრამ აი თვითონ ტერმინი ხალხი ხო აი როგორ შეიძლება ის იყოს გაგებული რას ნიშნავს ხალხი და შეიძლება თუ არა ის იყოს რაიმე შეიძლება იყოს თუ არა ის რა დაუშვათ იგივე სუვერენიტეტის მატარებელი ან ნებისმიერი რაღაც სხვა ფუნქციის მატარებელი რაღაცა ერთეული ხო აი როგორ უნდა გავიგო ვინ არის ხალხი რა არის ხალხი როგორც ესეთი აი როცა ვამბობთ რომ რაღაცა ხალხმა გადაწყვიტა ან ხალხმა დაადგინა ხო სად შეიძლება იყოს საზღვრები აი ამ ხალხის ძალაუფლების ამის შემდეგ Am să fie să cer, magram, ger, tuiton, halhi, vinare. Ai magali, ta ce e tuara, halhma, gadat, tutos rom, daușat, sakartvelos, agar, unda, ikos, tamu, pide pe sahem, cipota,
შეუერთეს რომელიღაცა სხვა სახელმწიფოს. აი შეიძლება ეს გადაწყვეტილება ხალხმა მიიღოს. Ამ მაგალითად ხალხმა რომ დაადგინოს რომ რაღაცა კატეგორია ადამიანებს, რაღაცა კატეგორია უფლებები არ ქონდათ. აი მაგალითად არის იდეა რომ შეგროვდეს რაღაც ხელმოწერები, ჩატარდეს რეფერენდუმი და ხალხმა გადაწყვიტოს რომ მინარეთების აშენების უფლება მუსლიმი აღსარებლობის მოქალაქეებს არ ქონდათ. აი ვთქვით ეს თი ამე არის აქტიური განხილვა საგანი, მაგრამ როცა ვსაუბრობთ ხალხზე, ხო, აი რა არის ხალხი? ჯერ აი ამაზე მინდა რომ ჩამოყალიბდეთ. ყველა ადამიანი ვისაც ამჟამად სამწუხაროა. აა მოსახლე დღეს თუ ზოგადად. აი მაგალითად ილია ჭავჭავაძე არის თუ არა ქართველი ხალხის ნაწილი? ის ატარებდა დღეს ქართული სახელმწიფო, შესაძლოა კი. ხო, ანუ ჩვენ როდესაც დავუშვათ გადაწყვეტილებას ვღებულობთ იმის თაობაზე, რომ მუსლიმებს აუგზავნოთ მინარეთების შენებლობის უფლება. ან დავუშვათ როდესაც გადაწყვეტილებას მიიღებთ იმის თაობაზე, რომ შეუერთდეთ რომელიმე სხვა სახელმწიფოს. ამ გადაწყვეტილების მიღებისას იმ ადამიანების ხმა, რომლებიც მოცემულ მომენტში სოციალთა რიგებში არ არიან, იმიტომ რომ ან გარდაიცვალნენ, ან ჯერ არ დაბადებულან. მათი ხმა როგორ უნდა იყოს ამ შემთხვევაში ასახული გადაწყვეტილებათა მიღების პროცესში? ო, გავიც, აი თუ ხალხის ნაწილი არიან. ხალხის ნაწილი იყვნენ ან იქნებიან, მაგრამ ხოლმე ისინი რომ ძრავოს დღეს არის. ხო და რა? მას ეხება რას ნიშნავს? ჩვენ თუ რაღაცა გადაწყვეტილებას მივიღებთ, მაგალითად ვარს ვიტყვით სახელმწიფოებრივ არსებობაზე, იმ ადამიანებს არ შეეხებათ, ვინც ამის შემდეგ იბადებიან? ან იმ ადამიანებს, რომლებიც დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ, მათ არ ეხებათ ეს საკითხი? მათ შეეხებათ, იმიტომ რომ ის ადამიანები ჩვენზე მოქმედებენ, მათ თავით ცოტა ჩვენ გაჩნდებები იქნება, რომელიც იქნება, მაგრამ დამოუკიდებლოთ არა. ხო, ის ჯაჯავაძე ახსენეთ, ხო, ილია ჯაჯავაძის იდეებს და იზრდება, ხო, მათ თაობები და ან ის თაობები იღებენ, რომ მაგათ გადაწყვეტილებას, მაშინ მომავალ თაობაზე უნდა ვილაპარაკოთ. ხო, მაგრამ ის თაობები სწორად რო ახდენენ ინტერპრეტირებას, თუმცა ილია ჯაჯავაძის აზრის ეს რა ვიცით, ხო, მაშინ რა უცლებელია ყველა რო წავიდეს არჩევნებზე, ხო, ხო შეიძლება დავშოთ ოჯახიდან მარტო ერთი მივიდეს და იმან თქვას რომ აი დავშოთ ცოლის და აზრი მე უკეთ ვიცი და მე უკეთ გამომხატავ. ხო, თუ ოჯახიდან შეიძლება წავიდეს. აი შეიძლება ეგრე მოხდეს. ან თუ ოჯახიდან თუ გეს მათი უფლება რომ შეთანხმდება. როცა რეალურად არ იქნება. ოკეი, მაგრამ როცა რენდუმს ვატარებთ იმ თაობაზე რომ დავუშვათ შეუერთდეთ რაღაცა სხვა სახელმწიფოს. ოჯახში შევთანხმდით, არ შევთანხმდით, ეს კიდე როგორ უნდა გავაკეთოთ? ცალკე ვიმჟელოთ ამაზე, მაგრამ კონსულტირების მექანიზმი წინაპრებთან და არ დაბადებულ თაობასთან როგორ ხდება? თებს დავატრიალებთ, იქ სანთელს დავამთებთ, სასულებს გამოვიძახებთ თუ როგორ? ხო, აი დემოკრატიას ამის მერე მინდა შევეხოთ, მაგრამ ჯერ ხალხი ვინ არის ამაზე თუ ვერ შევთანხმდებით, ხო, ანუ დემოკრატია ხო ხალხის მმართველობა, ხო, ხალხი თუ არ ვიცით ვინ არის, რატო ვასკვნით, რომ ეგ არის დემოკრატია? იქნებ ეს პარამი არის, რასაც მაგალითად ეს ფრანგი მოაზროვნე ალექსის ტოპოილი უმრავლესობის ტირანიას ეძახის, ხო, ანუ როცა თქვენ აი ამ თეორიას ავითარებთ, რომ აი შეიძლება რაღაცა კატეგორია ადამიანების შეთანხმდეს, რომ რომელიღაცა სხვა კატეგორია ადამიანებისას რაღაცა ტიპის უფლებები არ ქონდეს. ხო, მაგრამ ეს რომ შეიძლება დაიცვას მეც ადამიანი. აა კონსტიტუცია რა არის, ამაზე მოდი კიდე შემდეგ ვიმუშავოთ. რას ნიშნავს კონსტიტუცია? ხო, რაღაც
წმინდა წერილი არ არის რომელიც გამოცხადებით რაღაცა უზენაესმა ძალებმა გადმოგცეს, ხო ეს ცოცხალ ადამიანებმა დაწერეს ისეთება, როგორც ჩვენ ამ შეიძლება მათაც შეშლოდათ რაღაც, ხო? და არასწორად დაეწერეთ. ან შეიძლება ახალ კონსტიტუციას წერეთ, იქ როგორ ჩავწეროთ. მიუხედავად ამის ხარსაც ნეგატივი უფლებები, რომელიც უმრავლესობა ვერ შეცვლის. ხო, ეს საინტერესო ცნებად ამას მოდი მოგვიანებით აუცილებლად უნდა შევეხოთ, მაგრამ ჯერ ხალხს დაუბრუნდეთ, ხო, ვინარი ხალხი? ვაში ხალხი შეიძლება განსაზღვროთ როგორც ნებისმიერი პიროვნება, რომელსაც ნებისმიერი არსება, რომელსაც საკუთარი აზრის გამოთქმის უფლება აქვს. და ამავდროულად არის ადამიანი. Okay. Da, შესაბამისად, ანუ გამოდის ყველა თაობა ადამიანების რომლებიც ამ დარტა დემოკრატიას ჩვენ თავიდან უარყოფთ. ბატონო, დარტა დემოკრატიას, ანუ რატო უკაცრავთ, მაგრამ რატო უარყოფთ? იქენ გავდივი მათ დღეს არ შეძლოს საკუთარი აზრის დაფიქსირება. ილია ჭავჭავაძეს, მაგრამ რომ შეიძლება ის უკრეთი დაგובה, რომ აღადგინოთ კითხოთ. ან თავისთავად ამ თანხდებით იმაზე, რომ ეს ხალხი არის რაღაც მითოლოგიური არსება. ხო, ანუ ჩვენ რაღაცას, რასაც ჩვენ გვინდა, იმას ვარქმევთ ხალხს და არა რაღაცას, რაც ობიექტურად არსებობს, ხო? თუ ის პირობითი ილია ჭავჭავაძე არის ხალხის ნაწილი, მაგრამ როდესაც ხალხის სახელით რაღაცა გადაწყვეტილებაზე ვლაპარაკობთ, მისი ხმა იქიდან გამორიცხულია, ხო, ეგ როგორ ხდება მაშინ? ჩვენ ხო ვერ გავაკეთებთ კონკრეტულ აზრზე მის მოსალოდნელს. ოკეი, მაგრამ ეს შეიძლება სხვა რამეზე მეტყოლებდეს, იმაზე რომ თვითონ ხალხის ცნება, როგორც ესეთი არის დეფექტური და არ შეიძლება მითოლოგიურ რაღაცა პერსონაჟებს რაღაცა კონსტრუქციული ძალაუფლება მივანიჭოთ. მაგრამ ხალხი როგორც ასეთი არის იდეა. თუ მასე ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ნებისმიერი იდეა ნებისმიერი. ამ მაგალითად, ირანის კონსტიტუციაში საუბარი არ არის სახალხო სუვერენიტეტზე. ირანის კონსტიტუცია ამბობს, რომ მთელი სუვერენიტეტი ეკუთვნის ალახს. ხო? მარტოს. ამ შემთხვევაში სახალხო სუვერენიტეტის კონცეფცია, რომელსაც ევროპული დემოკრატიების უმეტესობა, მათ შორის ჩვენი ქვეყანა, ეფუძნება, რითი არის განსხვავებული აი ამ რაღაცა ღვთიური სუვერენიტეტის იდეისგან? იქნებ პირიქით, ირანის კონსტიტუცია ამ თვალსაზრისით უკეთესიც არის, მარტო ამ ასპექტში. იქიდან გამომდინარე, რომ თუ მთელი სუვერენიტეტი ეკუთვნის ღმერთს, ხო, ანუ გამოდის, რომ არავის იწიერს არ შეიძლება ჰქონდეს აბსოლუტური და განუყოფელი ძალაუფლება. ხო, მაგრამ დასავლური დემოკრატიაც ხომ ამ აზრზე რაც არის, ანუ დასავლეთისთვის ეს ხალხი ადარებს იგივე პასუხისმგებლობას, იგივე მნიშვნელობას, რასაც ირანისთვის ალახი ამ შემთხვევაში. ხო, ოკეი, ოღონდ როცა დასავლურზე ვლაპარაკობთ, აქ ხედავობაში უნდა მივიღოთ ერთი რამ, რომ ეს თი უნივერსალური დასავლური არ არსებობს. რა ქვია, ამერიკის გამოცდილება განსხვავებულია. თავშე ფრანგული გამოცდილება კიდე განსხვავებულია, ხო? რაღაცა ერთიანი მიდგომა არ არის. ამერიკაში საერთოდ როგორც ესეთი, კი, კონსტიტუციის პრეამბულაში ლაპარაკია ჩვენ ხალხი და რაღაც, მაგრამ როგორც ესეთი სახალხო სუვერენიტეტის კონცეფცია არ არსებობს, იქიდან გამომდინარე, რომ ერთიანი რაღაც სუვერენიტეტი იქ და განუყოფელი სუვერენიტეტი არც ფედერალურ მთავრობებს აქვს, არც შტატის მთავრობებს არ აქვთ. არის კიდე დაუშვათ ინდივიდუალური უფლებები, რომელიც შტატისგანაც და ფედერალური მთავრობისგანაც ხელშეუვალია, ანუ რაღაცა ესეთი აბსოლუტური ძალაუფლება, რომელიც ხშირ შემთხვევაში უფრო ევროპული ქვეყნებისთვის არის დამახასიათებელი და რომელთაც ამერიკისგან განსხვავებით აი ეს აბსოლუტური მონარქიების ისტორიული მემკვიდრეობა აქვთ, ხო, რომელიც მე ცოტა სახე იცვალა აი ამ დემოკრატიული რაღაც წყობის სახით, ხო? მაგრამ იდეა ამ შემთხვევაში მაინც დარჩა სუვერენიტეტის იდეა აბსოლუტური რაღაც მონარქიიდან, ის ჩანაცვლება მოხდა დემოკრატიული სახელმწიფოებრიობის სახით. მაგრამ მთავარი ამ შემთხვევაში მაინც ჩემი აზრით არის რა? აი როცა ვლაპარაკობთ თუნდაც აი ამ კონსტიტუციაზე, ხო?
რას უნდა დაეფუძნოს კონსტიტუცია? აი რის მიხედვით უნდა გადავწყვიტოთ როგორ უნდა იყოს სახელმწიფო ორგანიზებული? Რა კომპეტენციები უნდა ჰქონდეს ხელისუფლების ერთ ან მეორე ან მესამე შტოს, ხო? ერთი და უშუალოდ იდეა ის რომ აი გამომდინარე ის სახალხო სუვერენიტეტის იდეიდან რომ აი არის სოციალური კონტრაქტი, ადამიანები არიან თავისუფალნი, რომ თვითონ განკარგონ საკუთარი რა ქვია სახელმწიფოებრივი არსებობა რაღაცნაირად შეთანხმდნენ ერთმანეთში, როგორ უნდა იყოს მათი სახელმწიფო ორგანიზებული. Პრობლემა ამ შემთხვევაში სოციალური კონტრაქტის თეორიას აქვს ის, რომ როგორ ღებულობთ აი ამ გადაწყვეტილებას, ხო? აი რას ნიშნავს ეს სოციალური კონტრაქტი? დაუშვათ, თუნდაც რომ ესეთი რამე სადმე არსებობდეს, რომ აი რომელიმე სახელმწიფო იყოს ამ პრინციპზე დაფუძნებული, ვიღაცები ერთად შეიკრიბნენ, გადაწყვეტეს, რაღაცა დაადგინეს. მათი შემდგომი თაობა რამდენად არის ვალდებული მიყვეს იმ შეთანხმებას, რომლის მონაწილე თვითონ არ ყოფილა? Რა უყოთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ამ შემთხვევაში განსხვავებულ ინტერესების მატარებლები არიან და რომელთა ხმა იმ გადაწყვეტილების მიღების პროცესში არ იყო ასახული? ხო, აი როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეს საკითხი? Რა უყოთ ამ ადამიანებს? Matze ra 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 იმ ხალხს თუ უბრალოდ თავი დავანებ. ერთი აზრი რომ საერთოდ სახელმწიფო არ უნდა არსებობდეს. ხო? თუ ესე იქნა, ეს ბევრ პრობლემას ისნის, მაგრამ თუ არსებობს სახელმწიფო, მაშინ როგორ უნდა? აბნებს რაღაც ხვალ საბოლოო პასუხი ანალიზო ტიპის წყობა დაადგინა, რომ რაღაცა რევოლუცია მოხდა, იმ გაგებით, რა გაგებითაც დღეს ხმარობთ ხოლმე ამ სიტყვას, სინამდვილეში არაფერი მსგავსი მიზანი ამერიკის ფუძემდებელ მამებს არ ჰქონიათ, ხო? კონსტიტუციის და იმ ამერიკული დამოუკიდებლობის რევოლუციის მიზანი იყო არა რაღაც ახლის დამკვიდრება, არამედ ძველი აღდგენა. პირიქით, ამერიკელ პატრიოტებს მიაჩნდათ, რომ ისინი კი არ ამკვიდრებდნენ ახალს, არამედ ინგლისის მეფე, ინგლისის ლონდონის პარლამენტი, რომელიც აი სულ და უფრო აი ამ აბსოლუტიზმის მიმართულებით ვითარდებოდა, ის ცდილობდა რაღაცა ახალი პრინციპების შემოტანას სახელმწიფო მოწყობის საქმეში, რითაც ლახავდა ტრადიციულ თავისუფლებებს, რომელთაც ინგლისელები ყოველთვის სარგებლობდნენ. ხო, ეს ყველა ის ცნება, რომელიცაც დღეს ჩვენ, ყველა ის იდეა, რომელიც ჩვენ წარმოდგენაში ამერიკულ კონსტიტუციასთან ასოცირდება, ჩვენ შეგვიძლია დავკავშიროთ ამა თუ იმ რაღაც ძველ ინგლისურ ტრადიციას, რაღაც ინსტიტუტს, რაღაც რომელიმე ისტორიული რაღაც მოღვაწის ნააზრევს, ან იმ ყველაფერს, რაც საუკუნეების განმავლობაში ინგლისში არა ესეთი რაღაც სოციალური ინჟინერიის გზით ვითარდებოდა, რომ აი რაღაც ჭკვიანი ხალხი შეიკრიბა და გადაწყვიტა ის რა ინტერესები აქვს სინამდვილეში და ამის მიხედვით მოაწყო სახელმწიფო, არამედ პირიქით ეს იყო ცდის და შეცდომის გზა, ექსპერიმენტირების გზა, როდესაც არანაირი აბსოლუტური ძალაუფლება კონცენტრირებული ერთ ხელში არ არსებობდა, იყო მეტნაკლებად უფრო პლურალისტური პოლიტიკური რაღაცა სისტემა, სადაც ძალაუფლება სხვადასხვა ინსტიტუტებს შორის იყო დანაწილებული და სამართალიც, როგორც ესეთი, არსებობდა არა
იმ სახით, რა სახითაც დღეს ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი, რომ აი ვიღაც არის კანონმდებელი და ის კანონმდებელი რაღაც არაფრიდან იგონებს რაღაც ნორმებს, რომელიც მე ყველასთვის სავალდებულოა, ხო? ინგლისური სამართალი ამგზით არ განვითარებულა. მისი წარმოშობა შეიძლება უფრო მეტად დავკავშიროთ მაგალითად ანალოგიებით, რომ ანალოგიები რომ გამოვიყენოთ, მაგალითად ენობრივი კანონები, ხო? აი, არავის არ დაუდგენია, როგორც ესეთ რაღაც პარლამენტი ან რაიმე პოლიტბიურო ლინგვისტური არ შეკრებილა და არ დაუდგენია, რომ რაღაც ამდენი ბრუნვა უნდა იყოს, ამდენი პირი უნდა იყოს, ამდენი რაღაცა გრამატიკული ფორმა, ხო? ეს ყველაფერი ხანგრძლივი ევოლუციის გზით ჩამოყალიბდა, ხო? აი, რაღაცა მსგავსი მეთოდ, რაღაცა გავსი სისტემით ვითარდებოდა ინგლისური სამართალიც. იდეა, როგორც ესეთი კანონმდებლის შედარებით ახალი მოვლენა არის, ხო? შუა საუკუნეებში ითვლებოდა, რომ ფუნქცია კანონშემოქმედების იყო არა კანონების გამოგონება, არამედ აი ობიექტური რაღაცა ნორმების აღმოჩენა, რომელიც ბუნებრივი სამართლის სახით ისედაც არსებობს და აი ამის რაღაცა ფორმით კოდიფიცირება, ხო? როგორც ესეთი კანონები საერთო სამართლის სისტემაში, ეს არის ძირითადად მოსამართლის მიერ შექმნილი რაღაცა ნორმები და არა დაუშვათ პარლამენტის მიერ დადგენილი რაღაცა წესები, პარლამენტი და სახელმწიფო, რა თქმა უნდა, რაღაც წესებს არ ადგენს, მაგრამ ეს წესები ეხება თვითონ სახელმწიფო ორგანიზაციის საკითხებს, თუმცა სისხლის სამართლის საკითხებს და იმას, რასაც ბეონდელ ტერმინოლოგიაზე საჯარო სამართალს ეძახით, კერძო პირებს შორის ურთიერთობები, ეს არ იყო სახელმწიფოს მიერ დადგენილი წესების მიხედვით ორგანიზებული, არამედ რაღაც ერთგვარი სპონტანური წარმოშობის წესები მოქმედებდა. ამ შემთხვევაში სასამართლოს როლი იყო გადამწყვეტი, რომ სასამართლოს არ იყო იმ სახით, რა სახითაც დღეს ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი. სასამართლოები ამ შემთხვევაში ერთმანეთთან კონკურენციაში იყვნენ, ინგლისში იყო დაუშვათ ცალკე სამეფო სასამართლო, ცალკე საეკლესიო სასამართლო, ცალკე სავაჭრო სასამართლო, ცალკე დაუშვათ საადმირალო სასამართლო, საზღვაო რაღაც სასამართლოს მაგვარი. ადამიანებს შეეძლოთ თვითონ გადაეწყვიტათ, რომელ სასამართლოში წაეღოთ საკუთარი საქმე გასახილველად და ბუნებრივია იმ სასამართლოს მიმართავდნენ, რომელიც უფრო მეტი ავტორიტეტით სარგებლობდა, ხო? შესაბამისად ნაკლები შანსი იყო იმისი, რომ დაუშვათ მოსამართლეს რაღაცნაირად თავისი ინტერესი ან თავისი წარმოდგენები სამართლიანობაზე ან რაღაცა თავს მოეხვია მოქალაქეებისთვის. ამ კონკურენტულ გარემოში სამართალი და უფლებები სულ სხვა პრინციპებზე იყო ორგანიზებული და არა იმაზე, რაც დავუშვათ ჩვენ დღეს გვაქვს წარმოდგენილი ხოლმე ძირითადად აი ფრანგული რევოლუციის და მოქალაქეთა ადამიანის და მოქალაქეთა უფლებების აი ფრანგული დეკლარაციის გავლენით, ხო? რომ აი რაღაცა ხალხი შეიკრიბა და დაადგინა, რომ აი ეს არის ადამიანის უფლებები, ხო? აი პრობლემა ამ შემთხვევაში ამ ადამიანის უფლებების ესეთი გაგების, თანამედროვე გაგების არის. მაგრამ ამას მოდი ცოტა მოგვიანებით შევხედოთ. ჯერ მოდი დავბრუნდეთ ისევ სახელმწიფო მოწყობის ძირითად პრინციპებს. ხო, ანუ როდესაც საუბრობთ სახალხო სუვერენიტეტზე, ხო, აი ეს ძალიან რთულია გავექცეთ აი ამ პრობლემას, რასაც უმრავლესობის ტირანია ქვია. ხო, თუკი ვიღაც არის ერთიანი და განუყოფელი ძალაუფლების მატარებელი, ხო, აი ესეთი პოლიტიკური წყობის პირობებში ყოველთვის რთულია ინდივიდუალური თავისუფლების დაცვა.
მაგრამ ამ ტიპის სახელმწიფო ორგანიზაციის მეორე პრობლემაც არის, ანუ პოლიტიკური და სამოქალაქო თავისუფლების საკითხები, რომ დროებით ეხლა გვერდზე გავწიოთ და პრობლემის მეორე მხარეს შევხედოთ. ხო, ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაში არ არის მხოლოდ პოლიტიკური რაღაც ინსტიტუტი, შევხედოთ სახელმწიფოს ეკონომიკურ ჭრილშიც, ხო? ის გარდა ძალაუფლებისა ასევე არის საზოგადო სიკეთე, public goods, რასაც ეძახიან ინგლისურად, მე მგონი საჯარო სიკეთე, საზოგადოებრივი სიკეთე. ოზე უფრო სწორი თარგმანი იქნება ამ ტერმინის, ამის მწარმოებელიც არის. ხო, აი რა პრობლემები შეიძლება იყოს დაკავშირებული სახელმწიფოს ესეთ მოწყობასთან, სადაც გვაქვს ერთიანი და განუყოფელი ძალაუფლება. ხო, პრობლემა არის ის, რომ საჯარო სიკეთე, განსხვავებით კერძო სიკეთისგან, ძალიან ძნელია ამ მის წარმოებისას არაეფექტურობის თავიდან აცილება. ხო, მაგალითად, როდესაც აი ამ რაღაც ნივთს აწარმოებს მისი მწარმოებელი, თუკი წარმოება არაეფექტურია, ხო, ამ შემთხვევაში მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ მისი კონკურენტის პროდუქტი აირჩიოს. ამ შემთხვევაში ამ არაეფექტური პროდუქტის წარმოებელი მიიღებს სიგნალს, რომ ის რაღაც მისი წარმოება რაღაც პრობლემებთან არის დაკავშირებული, ან გამოასწორებს ამ მხარეს, ან იქნება ბაზრიდან განდევნილი, ხო, ან რომელიღაც სხვა დაინახავს ამ გამოცდილებაზე თავისთვის შესაძლებლობას, როგორ უნდა აწარმოოს. პრობლემა, როდესაც სახელმწიფოს ეხება და საჯარო სიკეთეთა წარმოებას ეხება, არის რამდენიმე. პირველი არის ის, რომ ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის წყობის პირობებში არანაირი არჩევანი მომხმარებელს არ აქვს. ხო, არის მარტო ერთი მომწოდებელი ამ საზოგადო სიკეთეების და ერთადერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში მოქალაქისთვის არის ემიგრაცია ამ სახელმწიფოდან, ხო, გასვლა მოქალაქეობიდან და რაღაც, ну, დღევანდელ პირობებში ეს საკმაოდ გართულებულია, ვიზის მიღებიდან დაწყებული მოქალაქეობიდან გასვლა და მეორეში მოქალაქეობის მიღება ისეთი ადვილი არ არის, ხო? ანუ ეს შესაძლებლობა, რაკეთა მოქალაქეს, ანუ ამ შემთხვევაში მომხმარებელს და დამფინანსებელს აი ამ წარმოებს, როგორც გადასაღაც გადახდები, ჩვენ არ მხოლოდ მომხმარებელი ვართ, ვაფინანსებთ კიდევაც ამ საზოგადო სიკეთეთა წარმოებას, ეს მაკონტროლებელი არაეფექტურობის ამ შემთხვევაში გამრთულია. მეორე პრობლემა ამ შემთხვევაში, რაც შეიძლება თანახდეს საზოგადო სიკეთეთა წარმოებას, არის კიდე ერთი გარემოება. ხო, ანუ ერთია ფასი, რაოდენობით ვაწარმოებთ ამას, მეორე რა მოცულობით არის ამა თუ იმ სიკეთის წარმოება საჭირო. ხო, ესეც როგორ უნდა დაძინდეს, არის საკმაოდ რთული განსაზღვრები, ვინაიდან ეს უკავშირის მექანიზმი აქ პრაქტიკულად არ მუშაობს. ხო, საკმაოდ ძნელია ზუსტად იმის განსაზღვრა. აი მაგალითად, გვინდა რომ იყოს ქუჩა უსაფრთხო, მაგრამ ამ ქუჩაზე პატრულმა უნდა გაიაროს 15 წუთში ერთხელ თუ 3 საათში ერთხელ თუ რაღაც, ან მაგალითად დასუფთავება როგორი სახით უნდა მოხდეს ქუჩის. ხო, აი საკმაოდ რთულია ესეთი ასეთ სფეროებში ეფექტურობის მიღწევა. ხო, აი ამისგან განსხვავებით და უშუალოდ იმ სისტემში, სადაც ერთიანი სუვერენიტეტი არ არსებობს, არამედ არის კონკურენცია სხვადასხვა იურისდიქციების. მაგალითად, ფედერალური წყობა ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიძლება დღეს ეს იმ სახით აღარ არის, როგორც ნახევარი საუკუნის წინ იყო, მაგრამ ნუ მეტნაკლებად კიდევ რაღაცა შემორჩენილია ის თავდაპირველი ჩანაფიქრი, რაც დამფუძნებელ მამებს ჰქონდათ. ამ შემთხვევაში უპირატესობა ასეთი წყობის არის ძალიან თვალნათელი იმ კუთხით, რომ ერთი შტატიდან მეორე შტატში გადასვლა არის საკმაოდ მარტივი პროცედურა,
თითოეულ შტატს აქვს თავისი რა ქვია კომპეტენციების სფერო, რომელიც რომელშიც ვერავინ ვერ ჩაერევა ფედერალური ხელისუფლება იქ შეზღუდულია. ამერიკულ კონსტიტუციაში ძალიან მნიშვნელოვანი არის ეგრეთ წოდებული ჩამოთვლილი ძალაუფლების ცნება, ხო? ანუ ის ძალაუფლება, რომელიც ფედერალურ მთავრობას აქვს, არის პირდაპირ ჩამოთვლილი კონსტიტუციაში, იმისი თვითონ არაფრის გაკეთება არ შეუძლია და კონსტიტუციის მეათე შესწორებით პირდაპირ არის ნათქვამი, რომ რაც ამ კონსტიტუციით არ არის მინიჭებული ფედერალური მთავრობისთვის, ის იმ საკითხების გადაწყვეტა ეკუთვნის შტატებს და ხალხს, ხო? ანუ ამ კუთხით დაუშვათ, ამერიკული ფედერაცია განსხვავდება იმისგან, რაც არის დაუშვათ დღევანდელი ევროკავშირი, ხო, რომელიც აი ამ ფედერალური წყობისკენ ისწრაფის. განსხვავებით დაუშვათ ევროპული ფედერალიზმისგან, რა ქვია, ამერიკულ ფედერალიზმში ფედერალური ცენტრის უფლებები არის შეზღუდული და მეორე არ არის სტანდარტიზაციის და რაღაცა უნიფიკაციისკენ მიდრეკილება, ხო? შეიძლება ყველა შტატს ჰქონდეს თავისი რაღაცა ერთმანეთისგან განსხვავებული კანონები, ნებათ საგადასახადო იქნება თუ ნებათ რაღაცა სფეროების მარეგულირებელი, ხო? დაუშვათ, მაშინ როდესაც ევროპულ ფედერალიზმს საპირისპირო მიდრეკილება აქვს ყველაფრის სტანდარტიზაციის, დაუშვათ ბანანის რაღაცა მოხრილობის რაღაცა უთხე როგორი უნდა იყოს, ან რაღაც ინტრი როგორ მაშინ უნდა შეიფუთოს, აი ეს ყველაფერი ითვლება, რომ ან მაგალითად მობილურის დამტენები, ხო, აი ჯეკი როგორი უნდა იყოს, ამ ყველაფრის სტანდარტიზაცია ხდება. Ну, შეიძლება რაღაცა უპირატესობა ასეთ მიდგომასაც ჰქონდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში პრობლემა არის, აი ამ სტანდარტიზაციის პრობლემა არის ის, რომ ინოვაციის შესაძლებლობა იკარგება, ხო? თუ დაუშვათ დღეს მოცემულ მომენტში რაღაცა ტიპის სტანდარტი შეიძლება მართლაც გარკვეულ გაუმჯობესებას იძლეოდეს, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვღებულობთ ერთგვარ სიხის ეს სისტემის და დროთა განმავლობაში, როდესაც ახალი რაღაცა მიდგომების დანერგვა გახდება საჭირო, საკმაოდ ძნელი იქნება აი ამ ახალი სტანდარტის შემოტანა ძალიან დიდი რაღაც პოლიტიკური კონსენსუსი უნდა იყოს მიწეული, რომ მაგალითად აი ეს უნიფიცირებული რაღაცა ერთი ჯეკი შეიცვალოს მეორე ჯეკით, ხო, რომელიც დავშოთ მერე გაირკვა, რომ ამაზე უკეთესი არის, ხო, მაშინ როდესაც კონკურენტულ გარემოში მომხმარებელს ყოფს აქვს შესაძლებლობა ან ერთი ისარგებლოს ან მეორით, თუ არ გაამართლებს რაღაცა შესაბამისად. ხო, აი მოკეთ რო დაუბრუნდეთ ისევ აი ამ საკითხებს, ხო, აი სახალხო სუვერენიტეტის იდეა ჩემი აზრით არის ის პრობლემა, რომელიც გამკოლ შენელებული მოქმედების ნაღვს წარმოადგენს თანამედროვე პოლიტიკური წყობისთვის, იქნება ეს საქართველო თუ ნებისმიერი სხვა ევროპული ქვეყანა. ანუ არა მხოლოდ იმ კუთხით, რომ სახალხო სუვერენიტეტის იდეა შეიძლება უმტკივნელოდ იყოს განხორციელებული მხოლოდ ჰომოგენურ საზოგადოებებში, სადაც თავშოთ რაღაცა ტიპის უცირესობები არც ისე ბევრია, მაგრამ დღევანდელი საზოგადოებები, როგორც ვიცით, ხო, სულ უფრო და უფრო რაღაც მულტიკულტურულ ხასიათს ატარებს და გამომდინარე ემიგრაციიდან იქნება თუ გამომდინარე დაუშვათ აი ამ თანამედროვე რაღაც პოსტმოდერნული საზოგადოების თავისებურებებიდან, რომელიც რაღაც შეუზღუდავი არჩევანის შესაძლებლობას აძლევს ადამიანს, ანუ ის რაღაცა ერთი ერთგვაროვნება ამ შემთხვევაში სულ უფრო და უფრო იკარგება და შესაბამისად დაუშვათ ჩდება პრობლემა. აი მაგალითად უნდა კონდეთ თუ არა ქალებს რაღაც თავსაბურავის ტარების უფლება, ხო?
ირაცები მიიჩნევენ რომ კი ირაცები მიიჩნევენ რომ ეს აგზავნებს საერთოდ ყველა როგორ უნდა გადაწყდეს ეს საკითხი ხო აი როდესაც რაღაც გენდერული თანასწორობის გარკვეული გაგებიდან ამოდიან და თვლიან რომ დავშით ამ თავსაბურავის არება ქალთა რაღაც ჩაგვრის რაღაც მექანიზმ წარმოადგენს ეს დავშათ ერთი პერსპექტივა არის ამ საკითხზე მაგრამ არის მეორე ხედვაც რომელიც ამ პრობლემას რელიგიის თავისუფლების საკითხს უკავშირებს და საბოლოო ჯამში რელიგიური დისკრიმინაციის რაღაც შეფარულ ფორმაში შეიძლება ეს ყველაფერი გადაიზარდოს ხო მაგრამ აი როგორ უნდა მოხდეს ამის გადაწყვეტილება ხო აი ამ შემთხვევაში ის რომ უმრავლესობა რაღაცა გადაწყვეტდა ხო თავისთავად უმრავლესობის ნება რამდენად საკმარისი შეიძლება აღმოჩნდეს ამა თუ იმ გადაწყვეტილების ლეგიტიმურობისთვის ეს საკმაოდ სერიოზული მსჯელობის საგანს წარმოადგენს. ეს თავშად ერთი პრობლემა, მაგრამ მეორე ამ შემთხვევაში და შეიძლება უფრო მძიმე პრობლემა, რაც აი ამ სახალხო სუვერენიტეტის იდეას შეიძლება დაუკავშიროთ, ეს არის ის სოციალური სახელმწიფოს მოდელი, რომელიც დღეს არის ჩამოყალიბებული ევროპულ სახელმწიფოთა უმრავლესობაში. ხო, პრობლემა ამ შემთხვევაში არის აი სწორედ ეს, რომ ამ საჯარო სიკეთეთა რა ვქვია ჭარბი წარმოების, ასე ვთქვათ, შედეგად შესაძლებელია უბრალოდ ეს სახელმწიფოები როდ გაკოტრნენ, ხო? აი საბერძნეთი ამ შემთხვევაში არის პიონერი და მას რიგში ძველი რიგი სხვა სახელმწიფოები შეიძლება მოყვნენ, მაგრამ რას უკავშირდება ეს პრობლემა, ხო? იმ პირობებში, როდესაც გვაქვს რაღაცა მეტნაკლებად პუნტარული მოწყობა სახელმწიფოსი, სადაც არანაირი რეალური მაკონტროლებელი აი ამ რა ვქვია, დემოკრატიული რაღაც აბსოლუტიზმის არ არსებობს, ხო? ნებისმიერი სახის კანონი შეიძლება მიიღოს პარლამენტმა, ხო? ვინც უდავს დავშოთ პარლამენტს პრაქტიკის კანონს მიიღებს, ხო? პრობლემა ამ შემთხვევაში რა არის? თუ კი ისტორიულად საერთო უფლება იყო შეზღუდული და რაღაცა ტიპის ცენზებს უკავშირდებოდა, იქნებოდა ეს ქონებრივი ცენზი თუ საგანმანათლებლო ცენზი თუ რაღაცა სხვა, დღეს ამ შემთხვევაში სხვა პრობლემა ვაწყდები. ვაწყდები ბენჯამინ ფრანკლინს აქვს ეს რაღაცა ნათქვამი, რომ დემოკრატიის აღსასრული დადგება მაშინ, როდესაც ამ მომჩეველი მიხვდება, რომ საარჩევნო ურნით მან შეიძლება ვიღაცა სხვისი ფული მიითვისოს. ხო, ანუ როდესაც ეძებ კანონს, რომ დავუშვათ რაღაცა კატეგორიის ადამიანები დაიპეგრონ რაღაც მაღალი გადასახადით და შემდეგ იმ გადასახადით სხვამ მიიღოს გარკვეული ტიპის შემწეობები, ხო? აქ აი უნტარული წყობის პირობებში და დემოკრატიული რაღაცა სახალხო სუვერენიტეტის ასე ვთქვათ პირობებში არანაირი ზღვარი არ არსებობს, რომელიც მოთოკავდა აი ესეთ ასეთ რაღაც პოლიტიკას. და თუ კი ჩვენ დავუშვათ შევხედავთ ამ ისტორიულ წრილში, ხო, დავუშვათ აი როდესაც პირველად გაჩნდა ეს სახელმწიფო პენსიები, ხო, აი ბისმარკი, დიზრაელი, როდესაც დავუშვათ მოღვაწეობდა ერთი რუსიაში, შემდეგ გერმანიაში და ბრიტანეთში, ხო, როდესაც ეს სოციალური სახელმწიფო თანამედროვე სახით როგორიცაც ჩვენ იცით, ეს როდესაც ჩნდებოდა. მაშინ საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა იყო დაახლოებით 55 წელი და პენსია ნიშნებოდა 65 წლის ასაკიდან. ხო, კიდევ ერთი გარემოება, რაც მნიშვნელოვანი არის,
თანაფარდობა შრომის უნარიან და შრომის უნარო ადამიანებს შორის, ხო? დღეს ეს დახლობით, ну, სადღაც ერთი რა ქვია, შრომის უნარო ადამიანის ჩემნა პირობით ასე თქვა უხდება ორ ნახევარს, ადრე ეს თვირთი გაცლებით მე ადამიანზე იყო განაწილებული. გამომდინარე იქიდან, რომ შობადობაც ბევრად უფრო მაღალი იყო, სიცოცხლის ხანგრძლივობა ბევრად უფრო მოკლე იყო. მედიცინის განვითარებასთან ერთად, როდესაც ეს რა ქვია, ადამიანები ბევრად უფრო დიდხანს ცხოვრობენ, ის დანაზოგი, რაც ცხოვრების განმავლობაში დააგროვეს, ხო, უკვე როდესაც პენსიაზე ხშირად, ბავშვო 60 წლის ან 65 წლის ასაკში გადიან, ხშირად ეს უკვე აღარ არის ყველაზე საკმარისი. აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში მე თუ არ მეშლება, სადღაც უპირობიტად ბავშვო 150,000-ის ასე ვთქვათ აკუმულირებას ახდენს თითოეული საშუალო ადამიანი საკუთარ ასე ვთქვათ ვირტუალურ საპენსიო ფულაბაში, მაშინ როდესაც სახელმწიფოსგან დაახლოებით შემდეგ უკვე 300,000-ის ასე ვთქვათ ღირებულების მას ღებულობს. ხო, ანუ ეს სოციალური მოდელი საბო ჯამში დღეს უკვე ის პირველი ნიშნები ჩანს, რომ არ არის სიცოცხლის უნარიანი ხანგრძლივად. როგორ შეიძლება ამ მოდელის რეფორმირება? ხო, ეს პრობლემა უკვე საქართველოს რეალობაშიც ნელ-ნელა დგება, როდესაც თავშად პარლამენტში განიხილება რაღაც კანონპროექტები, რომელთა მიზანი არის ჩვენი საპენსიო არსებული სისტემის შეცვლა და ამის ნაცვლად აი ამ ევროპული ტიპის საპენსიო სისტემის დანერგვა. ეს პრობლემა ამ შემთხვევაში კონსტიტუციურ მოწყობას დაუკავშიროთ, ეს ყველაფერი, ხო? თუ კი ამოვდივართ აი ამ სახალხო სუვერენიტეტის ასე ვთქვათ იდეიდან, რომ აი დღეს ცოცხალი ადამიანების რაღაცა ადამიანებს ვაცხადებთ ხელისუფლების წყაროთ, რომ მათ რაღაცა წარმოადგენლებს ვაძლევთ უფლებას, რომ უმრავლესობის წესით ნებისმიერი სახის კანონი მიიღონ, აი ამ ტიპის რა ქვია, ამ ტიპის სახელმწიფო ორგანიზაციის პირობებში შესაძლებელია იყოს მიღებული აბსოლუტურად არაეფექტური და არასიცოცხლის უნარიანი რაღაც კანონები და არ არსებობდეს ეფექტური შემაკავებელი ბერკეტები, რომელიც მსგავსი კანონების მიღებას დაუშვათ თავიდან აგვაცილებდა, ან მათ უარყოფით ეფექტებს თავიდან აგვაცილებდა, ხო? კი, რაღაცა თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ გლობალიზაცია ამ შემთხვევაში რაღაცა ტიპის შემაკავებელ ბერკეტს წარმოადგენს, რომ თუ დაუშვათ ძალიან გავზდით გადასახადებს, ამ შემთხვევაში კაპიტალი გაიქცევა იმ ქვეყანაში, სადაც გადასახადები არც ისე მაღალია და ეს მეტნაკლებად გვაიწულებს, რომ რაღაცა ტიპის სვარი დაუწესოთ ჩვენს ასე ვთქვათ ფისკალურ მადას, მაგრამ ეს მექანიზმი არც ისე რა ქვია, ძლიერი არის და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ის საკმარისი შემაკავებელ ძალას ჯერჯერობით არ წარმოადგენს. გარდა ამისა, სხვა ფაქტორები, როგორც არის დავშათ უკი კაპიტალის გადაადგილება, ეს ერთია, მაგრამ სხვა ტიპის გადაადგილების თავისუფლება, როგორც არის საქონლის გადაადგილების ან ადამიანების გადაადგილების თავისუფლება, უფრო მეტ შეზღუდვებს თან არის დაკავშირებული. ამიტომ ეს მექანიზმი საკმაოდ ჯერჯერობით საკმარისად ეფექტური შემაკავებელი ფაქტორი არ არის, ხო? ამიტომ მხოლოდ იმის იმედზე, რომ აი ეს რაღაც საერთაშორისო კონკურენცია ჩვენ რაღაცა აბსურდული რაღაც კანონების მიღებისგან დაგვიცავს, რომელიც მე ბუმერანგად უკან დაგვიბრუნდება და
ჩვენ შემდეგ თაობას წინმეთთან დაწובה. ხო, მხოლოდ ეს საკმარისი დამცავი გარანტი არ არის იმისთვის, რომ სახელმწიფო მეტნაკლებად ესეთი რისკებისგან იყოს დაცული, აუცილებელია, რომ აი ამ, რა ქვია, იდეაზე, რასაც ქვია სახალხო სუვერენიტეტის იდეა, ვთქვათ, უარი და სხვა პრინციპზე დაყნობით მოაწყოთ ჩვენი სახელმწიფო. ხო, ну, პირველ რიგში ამ შემთხვევაში ყველაზე საშიში ამ შემთხვევაში იდეა არის სუვერენიტეტის იდეა, ანუ იდეა, რომ რაღაცა ინსტიტუტს, რაღაცა სტრუქტურას ხელისუფლების შეიძლება ჰქონდეს აბსოლუტური და განუყოფელი ძალაუფლება და თავშოთ ძალაუფლება რაღაცა აუბრძალოს ან რაღაცა დაავალდებულოს. ხო, ეს რა ქვია, პრინციპი ამ შემთხვევაში, რომ ეფექტურად იყოს ამ შემთხვევაში უარყოფილი, აუცილებელი არის, რომ სახელმწიფო იყოს მოწყობილი არა უნიტარულ პრინციპზე, არამედ ფედერალურ პრინციპზე, იმისთვის, რომ არსებობდეს კონკურენცია სხვადასხვა იურისდიქციებს შორის და ჰქონდეს შესაძლებლობა ექსპერიმენტირების, და უშუალოდ ერთ ტერიტორიაზე იყოს შესაძლებლობა რაღაც ერთი მოდელის მოსინჯვის, ერთი რაღაცა ტიპის კანონების მიღების, სხვა ტერიტორიაზე რაღაცა სხვა ტიპის კანონების მიღების და შემდეგ შედარების, რა ამართლებს, რა არამართლებს, მაგალითად აი განათლების სფერო რო ავიღოთ. ხო, ну, იმდანაც რამდენადაც საშუალო განათლება დე ფაქტო სახელმწიფო მონოპოლიას არ წარმოადგენს, მაგრამ ძირითადი მიმწოდებელი ამ, ასე ვთქვათ, სერვისის მაინც სახელმწიფო არის. ხო, იქიდან გამომდინარე, რომ დროის რაღაცა ძალიან ცირე მონაკვეთში სულ რაღაც რეფორმები ტარდება, ხან ერთი მიმართულებით ცდილობენ ამ სისტემის წაყვანას, ხან მეორე მიმართულებით, ხან მესამე მიმართულებით. ხო, ხშირად ეს რეფორმები ძირში ვერ წინააღმდეგება ერთმანეთს და აი ესეთ პირობებში საკმაოდ რთულია, და უშუალოდ სკოლა იქნება თუ ნებისმიერ სხვა საგანმანათლებლო დაწესებულება რაღაცის გზელვადიანად დაგება. ხო, თუ ჩვენ პირობითად ვამბობთ, ფედერალური ტიპის სახელმწიფო გვექნება, ამ შემთხვევაში იქნება იმის შესაძლებლობა, რომ ერთ ტერიტორიაზე რაღაცა ერთი მოდელი დაინერგოს, და უშუალოდ აი უნდა იყოს თორე 12 წლიანი განათლება, თუ უნდა იყოს 11 წლიანი განათლება, რომ კლასში უნდა ისწავლებოდეს რა საგანი და ასე. ხო, როდესაც ამას ყველაფერს ჯერ ერთი სახელმწიფო ადგენს, უკვე პრობლემა, მაგრამ როდესაც სახელმწიფო ამას ადგენს ყველასთვის ერთიანად, ხო, ამ შემთხვევაში რისკი შეცდომის კიდევ უფრო მეტად გაზრდილი არის. ხო, თუ დავუშვათ ფედერალური მოწყობის შემთხვევაში რაღაც ერთ ტერიტორიაზე სადღაც მიიღებენ რაღაც კანონს, რომელიც ცოტა ხნის შემდეგ გაირკვევა, რომ არ გაამართლა, ხო, ამ შემთხვევაში ზიანი მეტნაკლებად ლოკალიზებული იქნება. და როდესაც ყველაზე ვრცელდება ამ შემთხვევაში, ხო, ჯერ ერთი, რომ ეს მოდელი არ ამართლებს, ამისი აღმოჩენა იქნება რთული, იმიტომ რომ რას უნდა შეადარო, რომ არ ამართლებს. ხო, ფედერალური წყობის პირობებში შეძარება შეიძლება, დავუშვათ, ტექნოლოგიური კანონები არის, კალიფორნიაში მეორე კანონებია, ხო, შეიძლება დააკვირდე სად როგორ ვითარდება ესა თუ ის სფერო და დასკვნები გამოიტანო. ჩვენ შემთხვევაში ეს უფრო გართულებული, პრაქტიკულად შეუძლებელია. ხო, იმგონ ცოტა გაგვაგრძელდა და ხო, შევცვალოთ ხეთა რეჟიმი და გადავიდეთ კითხვებზე. უნიტარული წყობის შეუძლებელი და ბატონო, უნიტარული წყობის შეუძლებელი და თუ არის სხვა ქვეყნის მაგალითი შეუძლებელი. აი, თქმამა, უნიტარული წყობის შეუძლებელი არის რა? რატო არის თქო? რა? რატო არის შეუძლებელი შედარება, ანუ კანონებზე ეხა ბოლოს რო იყო? ხო. ა ხო, შეიძლება სხვა ქვეყნის მაგალითზე ვიმსჯელოთ და შევადაროთ ჩვენ. არა, თქო, უნდა შეგვიძლია, მაგრამ იმ სხვა ქვეყანაში ხო კულტურული მემკვიდრეობაც განსხვავებული აქვს, საზოგადოებაც სხვანაირია, ხო, სხვა ფაქტორები და უფრო ასევე
ახდენ სამათუ იმ საკითხზე გავლენას და ამიტომ შედარება შეიძლება არ იყოს ზუსტი, ხო? აი მაგალითად ხშირად ადარებენ ხოლმე ბავშვთა სიკვდილიანობას ამერიკასა და კუბაში და გამოდის რომ კუბაში უფრო უკეთესი ჯანდაცვის სისტემა, მაგრამ ეს რატო გამოდის, ხო? დავუშვათ ერთი რას ნიშნავს ახალშობილი, ხო? აი როგორ როდის ხდება ახალშობილის რეგისტრაცია? აი ამერიკაში არეგისტრირებენ ნებისმიერ მას დაბადებისთანავე ნებისმიერ აკვენს ჩულს. მაშინ როდესაც უმეტესობა ქვეყნების ამას არეგისტრირებს რამდენიმე დღის შემდეგ და შესაბამისად პირველ დღეებში დაღუპული ჩვილები ამ სტატისტიკაში არ ხვდება და არ მოხდება. ანუ შედარება როგორც წესი სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილების არის საკმაოდ პრობლემატური გარემოება, იმიტომ რომ რთულია, აი გამოთქმაც არის, ხო, რომ ბაშლი და პორტოხალი არ უნდა შევადაროთ ერთმანეთს, ხო, უნდა შეადარო შესადარი სიდიდეები. და სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილება ამ კუთხით კი რაღაცა დოზე შეიძლება იყოს მაგალითი, მაგრამ აი მაგალითად აი ნაგვის რაღია კატანა და მისი საფასური, ხო, აი ჩვენთან დაუშვათ დაინერგა მოდელი, ეხლა მე მგონი აღარ მოქმედებს, მაგრამ ნუ კონტექსტში ერთ წეროდი მოქმედებდა ის, რომ დენზე იყო მიმული, ხო, აი რა ვიცით, რომ ეს არის ყველაზე ოპტიმალური მოდელი, ან ეხლა რაც მოქმედებს ეს რატო არის უკეთესი, ხო, აი ვის საფუძველზე შეიძლება დასკვნები გამოვიდეს. დამფუძნებელმა ესმოდა, მხოლოდ შეზღუდული ძალაუფლების მატარებელია, რაც უკავშირდება თავდაცვას და რაღაც საგარეო პოლიტიკას და ძალიან შეზღუდულ საქმეს. რატომ უნდა იყოს ფედერალური მთავრობა ამ ყველაფრის გამგები? რატომ არ შეუძლია რომ შტატებს განაგონ მიდიოსად? რომელი? აი რა სამოთხარ? თავდაცვა? ანუ რა პრინციპული განსხვავება თავდაცვასა და სხვა ფიგურ განათლებისთან განაცხადში? გამბეთს ეცასახშე უნდა რომ გააკეთო დამოკიდო, რატომ უნდა იყოს ეს ფედერალური მთავრობის პრეროგატივა? იქიდან გამომდინარე რომ თავდაცვის უზრუნველყოფა ამ შემთხვევაში უფრო ეფექტური არის, გამომდინარე იმ ხარჯებიდან, რა ხარჯებით ამას უკავშირდება, ხო? ანუ ჯარი უნდა ქავდეს, შეიძლება ეცასახშე გააკეთოს ფედერალური მთავრობა ფიზიკა უაზოთ ხარჯავს ინტერნეტის უამრავებზე, უამრავ ფულს, რომელიც ცოლებს ეცადა სურაჭვიდება ორი ხარჯებიდან. ანუ შეიძლება რომ ლოკალურად არ იყოს, რომელიც ეცადა. ხო, ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება სხვა პრობლემის წინაშე აღმოჩნდეს, ხო? ეს არის რა ვქვია, როგორ ქართულად როგორ ეძახთ ამას, ფრირაიდინგ, უბილეთო მგზავრობის პრობლემა, ხო? ხო, მოთახორობის ასე თქვა. პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ, ხო, თუ დავუშვათ პირობითად რო ვთქვა ამერიკის შეერთებული შტატები, აი დავუშვათ არის ვერმონტი, არის ნიუ-ჰემშირი, მასაჩუსეტსი და რაღაც შტატები, ბევრი პატარ-პატარა, ხო, თუ დავუშვათ ვერმონტი არის დაცული ფუტბოლის თავდასხმისგან, ხო, ეგ ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მისი მეზობელი შტატებიც ასევე დაცულები არიან აი ამ თავდასხმისგან. ანუ თუ ვერმონტი ამას დააფინანსებს, მის მეზობელ შტატებს ყოველთვის ექნებათ იმისი ცდუნება, რომ ასე ვთქვათ, იპარაზიტონ იმ ერთ შტატზე, რომელსაც ეს შეიძლება უფრო უკეთესად გასტუმრებული და მეტი რამე არის, ასე ვთქვათ, დასაკარგი. ხო, მისთვის დასაკარგი ამ შემთხვევაში და თავისი წილი აი ამ საერთო თავდაცვის უზრუნველყოფაში არ შეიძლება. ხო? ალბათ შეიძლება ფედერალურ. თუ ხოლმე ზიანს ხო?
Ara. Ერთი ფედერალურ მთავრობა ასეთ შემთხვევაში არის საჭირო იმისთვის, რომ თავდაცვა იყოს საკმარისი თავდაცვა, როგორც საზოგადო სიკეთე იყოს საკმარისი მოცულობით წარმოებული. განსხვავებით დავუშვათ რაღაცა დასუფთავების სერვისებისგან, რომელიც უფრო პირდაპირ ეხება თითოეულ ადამიანს, შესაბამისად თუ კი ის თავის წვლილს აი ამ სერვისის, ასე ვთქვათ, ორგანიზებაში არ შეიტანს, თავის გადასახადს ამისთვის არ გადაიხდის, ასე ვთქვათ, ის ზიანიც და სარგებელიც, ხო, ბოლომდე ინტერნალიზებული იქნება ამ შემთხვევაში, პირდაპირ შეეხება მას და უარყოფითი ეფექტით თვალსაჩინო იქნება და დადებითი ეფექტით თვალსაჩინო იქნება. აქედან გამომდინარე, სტიმულიც მეტი ექნება, რომ გადაიხადოს ის, რაც მისთვის გადასახდელია. ხო? ამიტომ განსხვავებით დავუშვათ იმ რამდენიმე გამონაკლისი საკითხისგან, როგორც არის თავდაცვა, საგარეო პოლიტიკა და ასე შემდეგ, ხო, რაც შეიძლება წარმოადგენდეს აი ფედერალური მთავრობის კომპეტენციას, უმეტესობას სხვა საკითხების უფრო ეფექტურად იქნება ორგანიზებული, წარმოებული, დაფინანსებული და ასე შემდეგ, თუ კი გვექნება ეს ყველაფერი კონკურენტულ პრინციპზე დამყარებული და გვექნება შესაძლებლობა, რომ ერთი ტიპის რაღაცა კომუნალური სამსახური შევადაროთ რაღაც ორ მეზობელ ტერიტორიაზე, სადაც მეტნაკლებად ერთი და იგივე ტიპის ხალხი ცხოვრობს და დღეს არ აქვს ის ინტრო ტექსასი ის პროექტები ფედერალურ ბიუჯეტში $2 და ღებულობს $1 მაგალითად. იგივე ვერმონტი პიკ მოგებაში. ანუ ტექსასზე ფერაი იგობენ სხვებს. კი, აქვს დღეს ამას ადგილი, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც მინიმუმ 70 წლის განმავლობაში ის საწყისი გაგება ფედერალიზმის, რაზედაც ამერიკა იქნა თავიდან დაფუძნებული, შემდეგ მისი დამახინჯება მოხდა და ხდება ძალაუფლების ცენტრალიზაცია ფედერალური მთავრობის ხელში უფრო და უფრო მეტი. თუ გავაკეთებთ დაშვებას, რომ დამფუძნებელი მამების შეთანხმდნენ ეფექტურობიდან გამომდინარე ამ გაერთიანებაზე, თუ ამ დაშვებას გავაკეთებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღესაც შტატების მიხედვით ძირითადად ეს პრინციპი მოქმედებს და მეტნაკლებად ათვისებს. სულ ამბობენ, რომ აი შტატს უნდა შეიძლება გამოუვლინდეს, ან ეს უფლება ხო არსებობს, მაგრამ დღესაც ესე არის, რომ იგივე პრინციპები ეფექტურობის აჩერებს შტატებს გაერთიანებაში და ნუ აი მეორე ინსტრუმენტი ხო არის, როდესაც ფედერალურ მთავრობას უნდა რომ გავლენა იქონიოს შტატზე, რაღაცა წესები შეცვალოს, მე რაღაცა დაფინანსებას გამოყოფს ხო, ან აი თუ გინდათ რომ რაღაცა, მაშინ ფული მიიღოთ, მაშინ უნდა გააკეთოთ რაღაცა. აი ეს ეხლა რას უკავია ეს ყველაფერი? efficiencies უკავია, რომ იგივე efficiencies-საც დამფუძნებელი მამის დროს იყო თუ რაღაცა შეცვალა? ბარტო ამერიკაზე არ გამოგვიდეს შეიძლება, ხო, ამიტომ ცოტა ჩვენ ქვეყანასაც რომ დავუბრუნდეთ. ამერიკას რაც შეეხება, იქიდან გამომდინარე, რომ აი ამ პროგრესული ერის დაწყებასთან ერთად ის თავდაპირველი გაგება კონსტიტუციის და ფედერალიზმის მათ შორის პირველ რიგში შეიცვალა და ხდება კონცენტრაცია როგორც ძალაუფლების, ისე რესურსების ფედერალური მთავრობის ხელში, ეს ძალიან ბევრ პრობლემას ქმნის და ეს პრობლემები სულ უფრო და უფრო თვალსაჩინო ხდება, ხო? აი 15 ტრილიონიანი რა ქვია ვალი, რომელიც უკვე დაუგროვდა და სხვადასხვა გათვლებით სადღაც ის თვალში 2022-დან 25 წლამდე სადღაც აი ამ შუალედში ამერიკის შეერთებულ შტატებს მხოლოდ ის საგადასახადო შემოსავლები რაც იქნება ეყოფა მხოლოდ რა ქვია ჯანდაცვის პროგრამებს, საპენსიო პროგრამას და ვალის მომსახურებას, ხო? ანუ ეს ყველაფერი უკავშირდება ისევ და ისევ აი ამ ცენტრალიზაციის, ასე ვთქვათ, პრობლემას. ეხას რომ თავი დავუნდოდი. აი. იდეაში ჩემთვის გავამარტივე და ჩვენ რო გქონდეს ადამიანის კაპიტალის და მომსახურების გადაადგილების შეუზღუდავი საშუალებები, ხო? მაშინ
იურისდიქციების არჩევა ქვეყნის შიგნით არ იქნებოდა მარტო ალტერნატივა, ხო? ხო. ანუ ფედერალური მთავრობა იმითი შეიძლება მოწყობა, იმით შეიძლება იყოს კარგი, რომ კაპიტალის მომსახურების და საქონლის გადაადგილების შეუძლებლობის პირობებში შეიძლება იურისდიქციები აირჩიოს. ხო, რა თქმა უნდა. ეს არის ამ შემთხვევაში მთავარი უპირატესობა, რაც ფედერალურ წყობას აქვს. იქამდე სანამ კაპიტალი ამ წუთას ყოველ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში რა ვიცი, ალბათ ბოლო 20-30 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი ლიბერალიზაცია კაპიტალის გადაადგილება შეეხო, მაგრამ საქონლის გადაადგილება შეიძლება მეორეა, მაგრამ ბოლომდე ლიბერალიზებული ესეც არ არის და ადამიანების გადაადგილება ყველაზე მეტად ადგილობრივი თავისუფლების ფარგლებში ადგილ შეიძლება საუბრობთ ამ ზეგეთებზე. ო, მეკაჩნე რასდავარშვით ჯერერთი ადგილობრივი თვითმფარგლებს ცენტრალური ხელისუფლება აკეთებს ზოგადად დაწესებულებას, საუბრობთ უსაფრთხოებას გულდებს, საქსაუბრო თავდაცვაზე, ვთქვათ, თავდაცვას გულდებს, ხოლო დანარჩენი კლიანტი სფერო, მათ შორის სოციალური დაცვაც, ხოლმეს ეს დაინტერესებს, არის მიმდებილი ადგილობრივი თვითმფარგლებზე. ანუ ადგილობრივი თვითმფარგლებას უნდა შეეძლოს თავის სისხლის სამართლებრივი კანონების მიღება, უნდა შეძლოს რა ქვია, თავისი რაღაცა ყველა ტიპის რეგულაციის მიღება. სისხლის სამართალი რომ არ შეძლოს და ანუ უსაფრთხოება არ მოდი, თქვა ას მე არ გედავით ამ შემთხვევაში. ხო, უბრალოდ სადისკუსიო თემა შემოვს. სისხლის სამართალი იყოს ცენტრალიზებული. ხო და რატო? იმიტომ რომ უკავშირდება სისხლის უსაფრთხოებას. უსაფრთხოებას რა ნაწილში უკავშირდება? იმ ნაწილში კრიმინალის არმომხრის ნაწილში. ქვეყანაში კრიმინალთა მძოლის ერთიანი პოლიტიკის ნაწილში. ხო და რატომა იყოს ერთიანი კრიმინალთა მძოლა? აა დაუშვათ იყოს თქვენ, ჩვენ ამ წუთას ვამბობთ, ვინაიდან არ გავდივართ ფედერალურზე. ჩვენ ამბობთ, რომ თქვა არ მიდა ფედერალური, ვართ, უმიტომ როგორ ჩანს საქართველოს დემოკრატია ფედერალური. აუ და რატო რთული? ვერ გავიდა ვერასოდეს და იმიტომ მე არ ვარ წინამდეგ ხა არ მე შეიძლება რა უშლის ამას ხელს მაგრამ რაღაცა ედვარდ პეჯუდისი არსებობს სამ ფედერალურ ფედერალიზმზე საქართველოში როგორ შეხს ჩვენ ჩავატაროთ დარწმუნებული ვარ რეფერენდუმი ნებისმიერ ეს იდეა ჩავატარდება საქართველოში ხო რეფერენდუმიც თქვათ რომ რომელი მინდა სიტუაცია მინდა საქართველოს იყოს ფედერალური თუ უნდა ნებისმიერ პოლიტიკოსი რომელიც იყოს ფედერალიზმი მინდა როგორ ჩანს საქართველოს არსებობს დიდი პოპულარობით მე ხომ არ ასწრებს რა ეკონომიკური მიგრაცია იყო მოგებიანი, მაგრამ ამ ტერიტორიებში ყოფა პასიჟი ცნობილია. ხო, კონტროლს აღწევები არ ყოფს მაინდამენტ სწორედ და ან ჯავახეთშიც ადგილს სხვა ისტორიაც ეძა, მის როგორ მოგვარდება ამ ხერხი. ხო, მაგრამ ერთ რამე შევხედოთ, ჩვენ ხომ ტერიტორიები უმთავრეს ყოფის პირობებში დავკარგეთ, ხო? ანუ როცა ტერიტორიას კარგავთ, ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში როდესაც რომელიცა სახელმწიფო ახდენს ინტერვენციას, სამხედრო ინტერვენციას, ხო? რუსეთი ამ შემთხვევაში როცა შემოიჭრა გინდა 20 წლის წინ როდესაც ომი იყო და მაშინ რეალურად რუსეთს ებრძოდით, გინდა 4-5 წლის წინ როცა ომი იყო, ხო? რუსეთმა რა საქართველოს კონსტიტუცია აიღო იქ რაღაც გადაშალა ნახა რომ აი აქ რაღაც ხო საკუთარ კანონები და საკუთარ კონსტიტუცია დაარღვიეს ისე განახორციელეს ეს სამხედრო ინტერვენცია იმიტომ რომ მათი კონსტიტუციის მიხედვით ფედერალური სენატის თანხმობა ჭირდებოდათ ქვეყნის გარეთ ჯარის ასე ვთქვათ გაგზავნისთვის და ოპერატორი ეს წესი არ დაუცვიათ ხო ამ საკუთარ კონსტიტუციას იკიდებს ეგ სახელმწიფო ფეხებზე და მით უმეტეს ახლა საქართველო ფედერალურად იქნება მოწყობილი უნიტარულად თუ რაღაცა სხვა შვალედური ფორმა ექნება აბსოლუტურად სულ ერთია პრობლემა ჩემი აზრით არის რა რა თქმა უნდა ესეთი ექსტრემალური სცენარის განოდესაც რომელიღაც სახელმწიფო აგზავნის ტანკებს თვითმფრინავებს ვერც ერთი ტიპის კონსტიტუცია ჩვენ ვერ დავიცავს თუ ესეთი ექსტრემალური სცენარი გამორიცხულია, ხო? აი მაშინ რომელი არის უკეთესი იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს და უფრო ძლიერი გახდეს, ხო? აი ამ კუთხით უნდა შევხედოთ. და ამოსავალი წერტილი უნდა იყოს რა, რომელი ტიპის სახელმწიფო წყობის პირობებში გვექნება მინიმალური ტვირთი კერძო სექტორზე, იმიტომ რომ კერძო სექტორი არის ის, რამაც უნდა ქვეყანა განავითაროს. და რომელი ტიპის
ყობა მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ადამიანმა თავის პოტენციალის სრული გამოვლინება შეძლოს, ხო? ამ შემთხვევაში ფედერალურ წყობას აქვს მთელი რიგი უპირატესობები, რასაც რომელთა ნაწილზე ეხლა აქ ვისაუბრებთ, ხო? ანუ თუ ომი არ არის, ამ პირობებში ფედერალური წყობა უკეთესია. მეორე კუთხიდან შევხედო. სტიმულები გამოყოფის კენ ან რაღაცა სხვა სახით გამოიყვა და შეერთეს სხვა სახით. ესეთ სტიმულები არის იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები თვით რეალიზებას ვერ ახერხებენ. ხო, შენ თუ დავუშვათ, აი მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს ცენტრალური მთავრობა თბილისიდან ზღუდავდა მანდარინის გატანას აფხაზეთიდან, რა ქვია, რუსეთში. რუსეთში ამ მანდარინის გაყიდვა შეიძლებოდა უფრო უკეთ ვიდრე საქართველოში, ამიტომ არსებობდა ეს სტიმული, რომ ეს საბჭოთა კავშირი რეალურად ხო ერთიანი სახელმწიფო, აგერ რაღაცა საქართველოს სსრ-ის შემადგენლობაში როვართ მანდარინს ვიდრით უფრო ცუდად, როგორ ექნება, რა ქვია, ამ უცნაობი წარმონაქმნისგან თავისუფლება, მანდარინს გავხდებით უკეთ, ხო? თუ მანდარინი როგორ გაყიდო ამაში ვიღაცა სხვა ადგილიდან რა პირობებს არ კარნახობს, ხო? იმ ადგილობრივ მოსახლეობას რატომ გაუჩნდება სტიმული, რომ გამოეყოს დაუშვათ ერთიან სახელმწიფოს? და ამ ფედერალური მოწყობის შემთხვევაში დეპარტამენტის შაბათს საზრუნველობის საბჭოს ეს მე მგონი მაინც მეორე ხარისხოვანი საკითხია, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ საზოგადოება მაინც უნდა პრინციპზე შეთანხმდეს, რომ ფედერალური მოწყობა უკეთესია ვიდრე უნიტარული მოწყობა, ხო? და ჯერ ჩვენ დავთითო არ ვთქოს ფობია ზემო ეს უნიტარული სისტემა და ფედერალური, რომ მე ის კონდეს ეს ხო არ გონია თვა უნიტარულის ფარგლებში იმ შემთხვევაში თუ ქართული საზოგადოება ვერ შეთანხმდა რა თქმა უნდა ფედერალურ იმ მიზნების მიღწევა, რაც ახლა მე აბსოლუტურად გეთანხმები და არჩევანის შესაძლებლობაში, ეს არის თავისთავად ცხადი. უნიტარულში აეთვალა ამის რესურსი ადგილობრივი მმართველობის ფარგლებში. ნაკლებად იქითა გამნერ, რომ ის ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, რაც დღეს არსებობს და ეხა რო რეფორმას აპირებენ, კიდევ უფრო დაქუცმაცება მოხდება, ეს თითოეული იქნება საკმაოდ პატარა იმისთვის, რომ რაიმე სერიოზული ფუნქციის საკუთარ თავზე აღება აიღოს. ანუ ორი პრობლემა არის ასეთ შემთხვევაში. ფედერალური წყობა ერთი ამ შემთხვევაში პოლიტიკური კუთხით განვიხილოთ და მეორე ასპექტი ეკონომიკური, ხო? ეკონომიკური ასპექტი ამ შემთხვევაში პრობლემას მუნიციპალიზაცია მხოლოდ აქ ის არის, რომ საკმარისი რესურსი არ ექნება ამ მუნიციპალური წარმონაქმნების 99%-ს და უმეტესობას დაჭირდება დოტაცია, ანუ საჭირო იქნება ძალიან დიდი რედისტრიბუცია. ერთმანეთში გაერთიანების უნდა ხელშეკრულების დადების ფართოფლეამასი და რომელიც თანამშრომლობის შესახებ. ხო, ანუ რაღაცა დასველების შესახებ. ხო, ანუ რაღაც დააფუძნონ შემდეგ ქვემოთ. ოკეი, შეიძლება ეგრეთ ჩამოყალიბდეს ის, რასაც მე პირობითად შეიძლება შტატი ეწოდოს, ხო, რა რაღაც. ხო, რაღაც პირველადი ტერიტორიული ერთეულები რაც არის, იმათ კონდეთ უფლება, რომ გაერთიანდნენ მუნიციპალიტეტებში, ის მუნიციპალიტეტები ასევე აღიჭურონ უფლებით, რომ გაერთიანდნენ რაღაცა უფრო დიდ ტერიტორიულ ერთეულში. ოკეი, შეიძლება ამ გზითაც წავიდეს ეს ყველაფერი და ეგრე უფრო რაციონალურიც იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში იმისთვის, რომ ცენტრალური ხელისუფლება განიტვირთოს აი ამ ფუნქციებისგან, რომელიც შეუცვლელი ხასიათის არ არის და მის გარდა სხვასაც შეუძლია ამ ფუნქციის შესრულება, ეს ვერ მოხერხდება, თუ კი მეტნაკლებად მსხვილი რაღაც ტერიტორიული ერთეულები არ არის. და მეორე ასპექტი, რომ განვიხილოთ, ასევე პოლიტიკური, ხო? ძალაუფლების დაბალანსება მხოლოდ აი ამ ჰორიზონტალურ ჭრილში, რომ რაღაცა იქნება პარლამენტი, იქნება მთავრობა, იქნება სასამართლო, არასდროს არ იქნება ეფექტური. იმიტომ რომ რეალურად საპარლამენტო წყობის პირობებში ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი ცენტრი პოლიტიკური, ხო, იმიტომ გამომდინარე, რომ საპარლამენტო უმრავლესობა და მთავრობა არის ერთი პოლიტიკური ძალა, ხო? არანაირი შეკავების და გაწონასწორების პრინციპი ამ შემთხვევაში აქ
არ მუშაობს და პრინციპი განსაზღვრების ამ მიდიხარ საპრეზიდენტოსკენ? არა, საპრეზიდენტოსკენ. რა ქვია? იმისთვის რომ ძალაუფლების დანაწილება მოხდეს, აუცილებელია რომ ეს ძალაუფლება ვერტიკალზე დანაწილდეს. Ხო, ანუ აი ამ პოლიტიკური ცენტრის, რომელიც ამ შემთხვევაში დედაქალაქში არის თავმოყრილი, მისი გამაწონა სწორებელი შეიძლება იყოს რაღაცა სამხარეო ადმინისტრაცია ერთი მეორე მესამე, სადაც შეიძლება რაღაც სხვა პოლიტიკური კონფიგურაცია ჰქონდეს, რომელიც შეიძლება არ დაემთხვეს იმას, რაც ცენტრში. ანუ აი ამ ორი მოსაზრების გამო მე მგონია, რომ მნიშვნელოვანი არის მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობით არ შემოვიფარდოთ, იმიტომ რომ დავუშვათ რაღაცა ბევრი რაღაცა ოზურგეთის ხელა რაღაცა მუნიციპალური წარმონაქმნი თუ იარსებს, ხო ისინი ვერასდროს ეფექტურ საპირწონეს თბილისში იქნება თუ ქუთაისში თუ სადაც იქნება, დედაქალაქი იმის იქ ყოფი მთავრობის საპირწონეს ისინი ვერასდროს ვერ შექმნება. მაშინ როდესაც დავუშვათ თუ იქნება თბილისის გარდა დავუშვათ აი იმერეთის სამხარეო რაღაცა მთავრობა, სამეგრელო, სიგურის და შემდეგ და შემდეგ, ხო, მათ გაცლებით მეტი. რასაც მე ვერ ვიგებ, ეს არის შემდგომობაში საცდება ლოგიკური ჯაჭვი, რომ არის დამოუკიდებლობა კარგი. ანუ ამბობრო, როგორ უკვე ვერ გავიგე რას კითხულობ. აი ხლა აუს. ანუ რო ამბობრო, მანდარინის გაყიდვა კარგია თუ თქვა აფხაზეთს შეუძლია დამოუკიდებლობას, რო თბილისს არ კითხოს ჭკუა. რატო არ შეიძლება, რომ იმ აფხაზეთმა თქვა აფხაზეთს მოსახლეობა, რომ სხვა რაღაცების კარგია, რომ დამოუკიდებლად გავაკეთოს, სულ არ ჭირდება, რომ იყო ფედერაციაში. ფედერაცია ნებისმიერ შემთხვევაში ნიშნავს რაღაცებზე უარის თქმას მისი სუბიექტებისთვის. ანუ ამ სუბიექტის ლოგიკური დასასრულება, მაგალითად, თუ გაგოდეთ ჩვენ ამბობთ, არის ის, რომ ყველაზე უფრო ოპტიმალურ მდგომარეობაში ფედერაციის სუბიექტი არის იმაში, როცა მოიპოვებს სრულ დამოკიდებულებას და მოხდება სრული სეცესია ფედერაციისგან. ანუ წარმოიქმნება დამოკიდებელი სახელმწიფო. ეგერით, მეორე რა დაამხარა ფედერაციას. მეორე, რასაც ჩვენ ამბობ, ეგ არის, რომ ფედერაცია აპრიორი ჯობია უნიტარულ მოწყობას. მე საერთოდ ჩვენ შეხედულებს შენიც, მაგრამ აი გავყვეთ ამ თამაშის წესებს. შეერთებული შტატები, ანუ არის ნებისმიერი სხვა ფედერაცია. ფაქტია, რომ შეერთებული შტატები შენ თვითონ ცირო იყო თავიდან რაღაც უკეთეს მდგომარეობაში უფრო და ვერ მოხდა მისი გაფუჭება იდეის თუ გარყვნა თუ ფედერაციამ თავის თავზე აიღო უფრო მეტი უფლებები, ვიდრე მას ეკუთვნოდა. ფაქტია, რომ ეს მოხდა, ეს შეიძლება დადგა. ანუ ვერც კონსტიტუციამ, ვერც ფედერაციამ, თუ რომელიც კონსტიტუციაში იყო ჩადებული მისი არსი, ვერ დაიცვა ეს სახელმწიფო იმისგან, რომ ეს მომხდარ. ანუ ლოგიკურად ფედერაციის დასასრული არის ეგ, რომ ფედერალური მთავრობა თავის თავს უფრო მეტ ძალაუფლებას აიღებს, ვიდრე თავიდან ჰქონდა მას მიუჭებული და მე იმაშიც არ გეთანხმები, რომ თავდაცვა უნდა იყოს ფედერაციის საქმე, მაგრამ როცა შენ ძალაუფლება ხელში გაქვს და თავდაცვა თუ სხვა ძალოვანი სტრუქტურები შენს ხელშია თავმოყრილი, არ არის ფედერალური სისტემაში რომ სხვა რაღაცებიც აიღოს შენს ხელში. იმიტომ რომ ძალაუფლება მთავარი ამ შემთხვევაში ერთად განაპირობებს მე სხვა რაღაცების მითვისებასაც. ეს ლოგიკური გაგრძელება მაგის დაკიდან გამომდინარე, ვერანაირად ვერ იქნება ფედერაციის სუბიექტი ბედნიერი ესეთ მდგომარეობაში ყოფნით, იმიტომ რომ ა ჯერერთი რომ ლოგიკურად უჩვენია სრული დამოკიდებლობა მოიპოვოს და ბ არანაირი გარანტი ფელიპოფ არ არის ფედერაციას, არანაირი გარანტი იმის არ არსებობს საბოლოო ჯამში ფედერალურ მთავრობა სრულ და უფრო მეტ ძალაუფლებას არ მიინტერესებს. ხო, რა თქმა უნდა, ადამიანის მიერ შექმნილი ნებისმიერი ინსტიტუტი არის მიდრეკილი კორუფციისკენ, მიდრეკილი კორუფციის გამოყენებისკენ, მიდრეკილი დეგრადაციისკენ და აი შემდეგ. ამისგან დაცვა არ არსებობს. მაგრამ ალტერნატივა რა არის ამ შემთხვევაში, ხო? ანარქია. ხო. გასკებია, მაგრამ ანარქია იმ პირობებში, როდესაც არსებობენ სხვადასხვა პუტინები, ახმანდეჯადები და სხვა უამრავი იქაც ანარქია უნდა მოვა. მეგობრული სუბიექტები, ხო? ასეთ შემთხვევაში ასეთი ტიპის იდეალიზებული ანარქია გასტანს ზუსტად იმდენ ხანს, რამდენი ხანს დაჭირდება დაუშვათ მოზდოგში ტანკების დაქოქვას და მათ მიერ
საქართველოს ამ ანარქიული რაღაცა გადავხვდა რესპუბლიკის თუ რაღაცის საზღვრების ეს ხარ გადმოლახავს, ხო? პრობლემა ამ შემთხვევაში არის ის, რომ ჩვენ იმ პირობებში, როდესაც რა ქვია, დავუშვათ, საუბრობთ აი ამ უკეთეს რაღაც ალტერნატივებზე თითოეული ამ შტატის რაღაც ფედერაციის სუბიექტისთვის, ხო? Ну, უპირატესობას ფედერაციის ამ შემთხვევაში წარმოადგენს ის, რომ ისეთ რა ქვია, არსებით საზოგადო სიკეთეზე, როგორც არის თავდაცვის უზრუნველყოფა, კოოპერაცია რესურსების, ძალისხმევების ეფექტური იქნება, აი ამ რა ქვია, აი ამ საზოგადო სიკეთის საჭირო რაოდენობით წარმოებისთვის, იმიტომ რომ თუ როგორც უკვე აღნიშნე, იმ შემთხვევაში თუ კი ეს ყველაფერი დარჩება ესე ინდივიდუალური რაღაც ფედერაციის სუბიექტების ნებოსურულზე, ძალიან ადვილად შესაძლებელია, რომ იყოს under production ნაკლები რაოდენობით. ნაკლები რაოდენობით. რუსეთმა მოახდინა საქართველოს ოკუპაცია ყველგვარი ანარქიის გარეშე. ანუ ანარქია არ ქონდა, როცა მოახდინა ოკუპაცია. სახელმწიფო იყო. ხო, რო. ანუ ყველა ადამიანი, ყველა ადამიანი სახელმწიფო იყო, ამიტომ რუსეთს ჩვენი ოკუპაციისთვის დაჭირდა 5 დღე, ხო? და სახელმწიფო როცა არ იქნება, არ დაჭირდება არც ერთი დღე, ხო? რამდენიმე საათი იქნება. თითოეული მოქალაქის ეზოში თუ ტანკი იდგება, ვერანაირად ვერ დაიპყრობს თითოეულ ოჯახს და დასაპყრობად დაჭირდება რუსეთს უფრო მეტი ენერგია. მაგას გადა რომ დაგიპყროს, მე რას ვქნა დაგიპყროს, ანუ ოჯახი დაგიპყრო, როგორც შეიძლება შენი კარი დამზადო. და ახალგაზრდა უფლებას რომ ბახოსტანი დაამუშაო. ანუ რატმევს? ანუ იგივე პრინციპები მე როგორც რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაში თქვა, იგივე პრინციპები ძერდება. ანუ შენ ისე ის იმ შემთხვევაში ანარქისტის. ხო, არის მიჩვენია რომ აი ამ ანარქისტის როგორც შენ ამბობ, ამისთვის ბრძოლა უფრო უკეთესი იქნება, თუ კი საქართველო იქნება თავისუფალი სახელმწიფო, თუ რუსეთის შემადგენლობაში იქნება, ხო? შესაძლებლობა იმისი, რომ აი თუნდაც ეს შენ პოლიტიკური იდეალი იყოს რეალიზებული, ამ შემთხვევაში იქნება ნაკლები. იმ შემთხვევაში თუ კი სახელმწიფო შეინარჩუნებს დამოუკიდებლობას, ხო, თუნდაც რისი მე ამჯერა, მაგრამ ნუ დავუშვათ, აი მართლა ეგრე არის უკეთეს. თუნდაც აი ამ ანარქიის ასე ვთქვათ, მიღწევა ამ შემთხვევაში უფრო როგორ ვთქვათ, ხო, უფრო რეალისტური იქნება თქო, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჯობია რომ შევინიშნოთ შესაძლებლობა თვითონ განკარგოთ საკუთარი მომავალი, ვიდრე ის რომ იყოთ ნაწილი რაღაცა ძალიან დიდი ერთიანი. საქართველოს ერთიანად ჩაყლაფა უფრო ძნელია, ვიდრე რო იყოს დანაწევრებული და თითოეული პატარ-პატარა სახელმწიფო იყოს. 1801 წელს, როდესაც საქართველო იყო დანაწევრებული ბევრ პატარ-პატარა სამეფო სამთავროდ, რუსეთს გაცილებით უფრო გაუადვილდა საქართველოს ამ შემთხვევაში დაყოფა. 1821 წელს წინგრი. ხო, ბატონო? 1821 წელს წინგრი. 1821 წელს არის. არა, ერთიან სახელმწიფო იყო. მაინც დაიპყრო შენი ვარ. ერთ დღეს სამ. Ну, როდესაც ამ მრავალობის წარმატებული ძალა არის, რევოლუცია ანარქიის სახელმწიფო. აა, რევოლუცია უფრო ძნელი ფინიკით. ამ შემთხვევაში მოდი ჯერ ეს იდეები დავნერგოთ. იმ ქვეყნებში საიდანაც ჩვენ თავისუფლება საფრთხე ემუქრება, იქ როდესაც სრული ანარქია გაიმარჯვებს და განეიტრალებული იქნება მათი მხრიდან აგრესიის საფრთხე, ხო, მერე ვიმუშავოთ იმაზე, რამდენად შეიძლება ჩვენც ესეთი უფუნების უფლებით ვისარგებლოთ, რომ დავშალოთ ჯარი და ვთქვათ, რომ აი ჩვენ ყველა ინდივიდუალურად ან რაღაცა დაც კერძო დაცვითი კომპანიების დაქირავების იმედზე
შეძლებთ საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფის, ხო? მაგრამ პირველ რიგში რომ და იმ ტერიტორიებში რომელსაც თუნდაც დამოუკიდებლობა ხო მივანეთო დამოუკიდებლობა. ეს ჩვენზე არ არის დამოუკიდებლობა, ცხოვრების ხელოვნებაზეა დამოუკიდებლობა. ხო, ოღონდ პრობლემა რა არის? რას ნიშნავს ტერიტორიას უნდა დამოუკიდებლობა? აი იგივე აფხაზეთს უნდა დამოუკიდებლობა. იმ მომენტში არ იყვნენ პრობლემები ჯერ კიდე იქნან თუნდა დემილები არ იყვნენ იქნან გამოყენებული. ამ რობიგველი ჩემი ინტერესი დამოკიდებულა თელეს რეალობა რაც მე მოყვა მაგრამ ეს ყველაფერი შეიძლება შეერდეს გადასარევად თუკი დავიწყოთ რეალობას აფხაზეთში უმრავლესობას არ უნდა დამოკიდებულობა ხო აფხაზები როგორც ესეთ იყო იმ ტერიტორიის მხოლოდ 17% ხო ქართველები იყო იმ ტერიტორიის ნახევარი მოსახლეობის შესაბამისად აფხაზეთს რა უნდა ხო ამაზე შეიძლება არის საკმაოდ პირობით. ანუ ამ შემთხვევაში უმრავლესობის პირამიდას ეთა. არა, პირობითი არის მეთქი, რას ნიშნავს აფხაზეთს უნდა და დამოუკიდებლობა. ხო? აი მაგას ნიშნავს, რომ იმ ტერიტორიის რაც იყო შემოსაზღვრული აფხაზეთის საზღვრები რაღაც ნაწილს არ უნდა და დამოუკიდებლობა. კი ბატონო, არ უნდა. ხო, აი რა უნდა ხარ და სპიტარებაში. ისმა ხმამ უნდა გაიმარჯოს. აი მაგალითად ჩრდილოეთ ირლანდია არის. ხო, უმრავლესობას უნდა ინგლისის შემადგენლობაში რაღაც ცირე ნაწილს უნდა შეუერთდეს ირლანდიის რესპუბლიკას. როგორი ვარიანტი შევთავაზოთ თქვენ გადასახდით ცალკე და ხავით და ვარ რუსეთს ყოველ შემოიყვანეთ გადასახდები. აი შეგვიძლია მაგალითად ახლა აცხადებს დამოუკიდებლობას. ხალიან მალე ოკეი, შეიძლება გამოაცხადოს რა ვარ, მაგრამ განსხვავება აფხაზეთისგან შოტლანდიის დამოუკიდებლობის ისაა, რომ არავინ არ მოერის, რომ იქიდან დაუშვათ ინგლისური წარმოშობის მოქალაქეებს აყრიან და გაასახლებენ და რაღაცა ეთნოგრაფიულ მოახდენს ჯარის ჯარის ინტერვენციას დამოუკიდებლობის შოტლანდიაში და ხა მოცა ანუ რაღაც მოვლენები განვითარდება სხვანაირად დამოკრატიული ინსტიტუტების დაცვით დამოუკიდებლობის გამოცხადება რომელიც მოყვა საქართველოს ცენტრალური მთავრობის მიერ ჯარით შეყვანა დემოკრატიული და იურიდიულად გამოცხადებული რესპუბლიკაში როგორ თავიდან აიმეორა ანუ რომ არადემოკრატიული იყო აფხაზეთის დამოუკიდებლობის მიღწევა აი ამას რა უმრავლესობა არეთან ხმაგუნდა თუნდაც მაშინ ესე შევხედოთ ამ საკითხს იქნება აფხაზეთის რაღაცა ნაწილში იყო უმრავლესობა, რომელსაც უნდა იმ ტერიტორიის დამოკიდებლობა ჩრდილოეთ აფხაზეთში, ესე იგი. ჩრდილოეთით მომდა გუდა უთამ. როგორ? გუდა უთამ. აი გუდა უთამ, ყველა ისეთ ხალხი, რომელთ უმრავლესობა უნდა დამოკიდებლობა. ანუ ეს არბიტრალური საზღვარი, რომელიც თქვა სტალინმა ადგა და გაავლო აი იმ ადგილას აფხაზეთსა და რანში საქართველოს შორის და თქვა რომ აი ამ საზღვრის ზემოთაი აფხაზეთ, ქვემოთაი საქართველო. ხოგი ვეთქო ეგეთი არ არის აფხაზეთ დაყოფილი არა მაგრამ აი ზედა 35% რომელიც არის ტერიტორიის აი ქო ცხოვრობს ხალხი აი იმას უნდა თუ უმრავლესობას დამოკიდებულება არის ხო ესე ასეთი ჰომოგენური რაღაცა ასეთი ჰომოგენური რაღაცა შეიძლება აკვეთი აფხაზეთის ტერიტორიის არ არსებობს ხო იმის იქით მერე ისე ქართული მოსახლეობა იყო ხო გაგრაში ხო? ანუ რა უნდა გამოაცხადოს დამოკიდებულ რომელიღაც კორპუსმა შეიძლება დამოკიდებულება. ოკეი, შეიძლება კორპუსიც იყოს დამოკიდებული სუვერენული სახელმწიფო დროშა აღმართოს სიმბოლოში. კონდეს და რაღაცა. რამდენ პრაქტიკულია? მაშინ შევიდე დამოკიდებულ მორალის საკითხში. მე თუ არ მიდამსი სახელმწიფო ცხოვრება მაგარ კერძო საკუთრება აქ დაუნდა და აქ გავშვები. რატომ მაიცურა სახელმწიფო რომ იყო ის მუხალ. შეიძლება უარი თქვა. განაჩენელი უ. სახელმწიფო გასულა. არა, ქვეყნიდან გასულა ის არ ისეთი რაღაცა შემოწყა გავდოს ჩვენ და მე მეულები რომ ქვეყნიდან გადიო. მე დავიბადე რა კერძო საკუთრება. სახელმწიფოს აღუცნობს უბრალოდ მაგას დაუნდა სახელმწიფოს უფლება არ აქვს ჩემზე იძალოს და მოახდინოს შეიძლება უზურპირება რაღაც უფლებებს. ხო, ზოგადად კერძო აქვს. აი, ამ საერთო საინტერესო ხალხია. სამყარო არ არის გამოსახული. ხო, აი, მე ვსაკისე. იდეალური, იდეალური პოლიტიკური ცნობა არ არის როგორც როგორც ეს ყველა აქვს გარკვეული მინუსები. ამ შემთხვევაში აი ესეთი ხედრი გვერგო. მოგვიწევს კორპუსების დამოუკიდებლობის იდეის დათმობა
ვისანი სულ. ანუ რა გვაქვს სამაგი ეს? ოფისებს და უბნების ხოლმე 30-იანი. ხო, აი ეს თქვენ ხომ. ჩვენ მაგალითად ჩვენ შენობას ყავდა თავისი ჯარი. თუ არა მაგალითი არა. 90-იანი მამაჩემი იყო ჯარისკაც. იარაღით იკრიბებდნენ, ხამე ათენებდნენ ეზოში, რომ არავის საფი არ წაეღო. ეგ არის ყველა ისტორიები. ანუ ვერასწავლო. ძალიან საინტერესო იყო. იღომის კომპლიმენტებია გამახსენებელი. საქართველოს და ამერიკის ფაქტას.